ეთნიკური უმცირესობების ფორუმის პირველი რეგიონალური შეხვედრა გაიმართა დღეს მარნეულის მუნიციპალიტეტში, ვრცლად რამდენიმე წუთში ქრონიკაში. გარდაბნის მუნიციპალიტეტში ინფრასტრუქტურული პროექტები მიმდინარეობს. დღეს მთავარი თემებით და სიახლეებით პირდაპირ ეთერში მუშაობას იწყებს ქრონიკის საინფორმაციო სამსახური. სტუდიაში ნინო კაბანეძე მუშაობს. საღამო მშვიდობისა. ორგანიზაცია ახალგაზრდა ადვოკატებმა დღეს მარნეულის მუნიციპალიტეტში ეთნიკური უმცირესობების ფორუმის პირველი რეგიონალური შეხვედრა გამართეს, რომელიც აღმოსავლეთ პარტნიორობის პროგრამის მნიშვნელობა საქართველოსთვის და ქვეყნის ევროპული ინტეგრაციის საკითხების განხილვას დაეთმო. ფორუმში მონაწილეობას სხვა სტუმრებთან ერთად იუსტიციის მინისტრმა თია წულუკიანმა და ქვემო ქართლის გუბერნატორმა პაატა ხიზანაშვილმა მიიღო. პროექტის ავტორებმა და საჯარო უწყების ხელმძღვანელმა პირებმა ეთნიკური უმცირესობების ფორუმზე მონაწილეებს ვრცლად გააცნეს აღმოსავლეთ პარტნიორობის პროგრამის ისტორია, თანამედროვეობა და როლი, ევროკავშირთან საქართველოს ასოცირების ხელშეკრულების ძირითადი ასპექტები, მთავრობის მხრიდან აღნიშნული ხელშეკრულების იმპლემენტაციის პროცესი, ქვეყნის ეთნიკური უმცირესობათა პასუხისმგებლობა და სამოქალაქო პოზიციის მნიშვნელობა. ფორუმზე ადგილობრივმა მოქალაქეებმა განსახილველ საკითხებზე უახლესი ცნობები მიიღეს. ჩვენ ვსაუბრობთ ასევე რეფორმებზე, რადგან ჩვენმა ეთნიკურმა უმცირესობებმა იცოდნენ, რომ მთავრობისთვის ევროპულ გზაზე სიარული და რეფორმატორული გზით სიარული არ არის მარტივი, ეს ძალიან ბევრ მუშაობას, დროს, ძალისხმევას მოითხოვს და რომ ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ იმ დაკვეთის წარმატებით შესასრულებლად, რაც ქართველმა ხალხმა თავის მთავრობებს მისცა. ეს არის ევროპულ გზაზე სიარული, ევროკავშირში ინტეგრაცია და ჩვენი შვილებისთვის უკეთესი ძლიერი საქართველოს დატოვება, ვიდრე ჩვენ დღეს გვაქვს და უკეთესი მომავლისთვის ვმუშაობთ. დღევანდელი ფორუმი მეტყველებს იმაზე, თუ როგორ არის სამოქალაქო სექტორი და მთავრობა ერთად იმისთვის, რომ ვიარო წინ პროგრესისაკენ. ჩვენ არ მივდივართ ევროპაში ცარიელი ხელებით. ჩვენ უნდა ვიყოთ მზად იმისათვის, რომ ყველა ის ამოცანა, რომელიც დგას დღეს აი ამ ჩვენი ქვეყნის ევროკავშირში გაერთიანებაზე და ევროპისკენ სწრაფვაზე, ეს ყველა ამოცანა არის ძალიან მნიშვნელოვანი თითოეული მოქალაქისთვის, ყველა ჩვენთაგან შეგვეხება და ამისთვის არამარტო მოტივირებულები ვართ, არამედ შინაგანაცაც გვაქვს ეს მზაობა. შეხვედრის მთავარი მიზანი საქართველოში მცხოვრები ეთნიკური უმცირესობის ინფორმირება, ჩართულობა და ნდობის გაზრდა იყო ისეთ საკითხებთან დაკავშირებით, როგორიცაა აღმოსავლეთ პარტნიორობის პროგრამა, საქართველოსა და ევროკავშირის თანამშრომლობის პერსპექტივები და აღმოსავლეთ პარტნიორობის პოლიტიკის ფარგლებში უმცირესობათა უფლებების როლი. ფორუმზე ადგილობრივებს შესაძლებლობა ჰქონდათ ევროინტეგრაციის პროცესზე პასუხისმგებელი პირებისთვის უშუალო კითხვები დაესვათ. ფორუმი წარმომადგენლობითია და ადგილობრივ მოქალაქეებს აქვს შესაძლებლობა უშუალოდ საჯარო უწყების პირველ პირებს, ევროინტეგრაციის მიმართულებით უფლებამოსილ პირებს გაუსვან კითხვები აქტუალურ თემებთან დაკავშირებით და მიიღონ ის ზუსტი ინფორმაცია, რომელიც საქართველოს ევროპული მიმართულების საკითხებთან დაკავშირებით არსებობს. მოქალაქეებს ორგანიზაციის მიერ მომზადებული სპეციალური ანგარიშიც გადაეცათ. მონაწილებმა ასევე იხილეს ევროკავშირის შესახებ მომზადებული ფილმიც. ახალგაზრდა ადვოკატებმა პროექტი აღმოსავლეთ პარტნიორობის უმცირესობათა ქსელის პროგრამის ფარგლებში განახორციელეს. საოკუპაციო ზოლის არსებობას, არამწთუ გადმოწევას და მცოცავ ანექსიას არც ქართველი ხალხი და არც მისი რომელიმე მთავრობა არ შეგუება არასდროს. ეს განცხადება დღეს იუსტიციის მინისტრმა თია წულუკიანმა გააკეთა. მინისტრის განმარტებით, დღევანდელი მთავრობა რუსეთის პროვოკაციებს არ წამოეგება და ყველაფერს გააკეთებს სტაბილურობისთვის. შეგახსენებთ, რომ გასული კვირის ბოლოს ოკუპირებული ტერიტორიების ფართობი კიდევ უფრო გაიზარდა. 10 ივლისს რუსეთის მესაზღვრეები წითელ უბნისა და ხურვალეთის სასოფლო სამეურნეო ნაკვეთებში გამოჩნდნენ და ეგრეთ წოდებული საზღვრის აღმ შნელი ბანერები დაამონტაჟეს. 11 ივლისს კი საოკუპაციო ხაზი სოფელ ორჭოსანსა და ცენტრალურ ავტომაგისტრალს შორის საქართველოს ხელისუფლების მიერ კონტროლირებულ ტერიტორიებზე გადმოწიეს. ბანერს მიღმა აღმოჩნდა ბაქოს სოფსის ნავთობსადენის ერთი მონაკვეთიც. ჩვენ როგორც მთავრობას გვაქვს რამდენიმე ვალდებულება. პირველი, რომ არ წამოვეგოთ რუსეთის პროვოკაციებს და არ დაუშვათ ამ ქვეყანაში ის, რაც ნაციონალებმა დაუშვეს 2008 წლის აგვისტოში. ჩვენი მთავრობა ყველაფერს გააკეთებს იმისთვის, რომ საქართველოში იყოს სტაბილურობა. სტაბილურობის გარეშე ეს ქვეყანა ვერ განვითარდება და სტაბილურობის მაქსიმალურად შენარჩუნების ვალდებულება აქვს ჩვენს მთავრობას და ამას ჩვენ ყველა ამაში ძალისხმევას ვდებთ.
მეორე პოლიტიკური და სამართლებრივი ბრძოლის გაგრძელება, რომ არავითარი საფუძველი არ შეექმნას გრძელვადიან პერსპექტივაში, თუნდაც საშუალოვადიან პერსპექტივაში, რომ როგორმე რუსეთს მიზნად აქვს და ეს ვერ შეძლოს, აღიარებინოს სხვა ქვეყნებს, ან შეაგუოს ქართველი, ან უცხოელი იმას, რომ დიახ, არის საოკუპაციო ხაზი და ეს ხაზი ცოცავს. გარემოსა და ბუნებრივი რესურსების დაცვის მინისტრი გიგლა აგულაშვილი ბალნისის მუნიციპალიტეტის გამგეობის საკონფერენციო დარბაზში ადგილობრივ მოსახლეობას შეხვდა. მინისტრმა საყდრისის საბადოს მიერ გამოწვეულ ეკოლოგიური პრობლემებზე ისაუბრა და ადგილობრივების მოსაზრებებს გაიცნო. შეხვედრას ქვემო ქართლის გუბერნატორის პირველი მოადგილე კახა ბერგუგეშაშვილი დაესწრო. ბალნისში ეკოლოგიური პრობლემების განხილვას ასევე პარლამენტის გარემოს დაცვისა და ბუნებრივი რესურსების კომიტეტის წევრები და კომპანია RMG-ს წარმომადგენლები ესწრებოდნენ. შეხვედრა მიზნად ისახავდა მოსახლეობის პრობლემების ადგილზე გაცნობას, მათ მოსმენას. ამ პრობლემების იდენტიფიცირების შემდეგ ჩვენ ვისაუბრეთ RMG-ს წარმომადგენლებთან და შევთანხმდით, დავუშვათ კონკრეტული სამოქმედო გეგმა გავაკეთეთ იმასთან დაკავშირებით, რომ ის ოთხი ძირითადი პუნქტი, რომელიც მოსახლეობამ ჩვენ გადმოგვცა, როდის და როგორ შეიძლება იქნას გადაჭრილი. ჩვენ გავათვალიერებთ კომბინატის ტერიტორია, აგრეთვე სპილენძის გადამამუშავებელი საქმროები, აგრეთვე ის ახალი ქარხანა, რომელიც საყდრისის მიმდებარე ტერიტორიაზე არის აშენებული. მინდა გითხრათ, რომ მინისტრი გაესაუბრა კიდევაც მოსახლეობას და დაისახა რაღაცა კონკრეტული გეგმები, რომელიც იმედია განხორციელდება და რომელიც რაღაცნაირად დიწრულ შეიტანს ყოველ შემთხვევაში ამ ეკოლოგიური პრობლემების დაძლევის გზაზე. ფართო სპექტრი იყო წარმოდგენილი არასამთავრობო ორგანიზაციების, რომლებიც დაინტერესებულია ამ საკითხით და ჩვენ ფიქრობთ, რომ თემის ღრმა ანალიზის საფუძველზე შესაძლებელია ისეთი ოპტიმალური გადაწყვეტილების მიღება, რომელიც ერთხელ ამოდამოდ ეკოლოგიური პრობლემების მოხსნა შეუწყობს ხელს ჩვენს მუნიციპალიტეტში. გარდამის მუნიციპალიტეტში სოფლის პროექტის ფარგლებში ინფრასტრუქტურული პროექტები რამდენიმე სოფელში ერთდროულად მიმდინარეობს. სოფელ ვახტანგიში გზის მოხრეშვითი სამუშაობები ხორციელდება, სოფელ მშვენიერაში კი ამბულატორიის შენობას რეაბილიტაცია უტარდება. როდის დასრულდება სამუშაობები და რა რაოდენობის თანხა გამოიყოფა ადგილობრივი ბიუჯეტიდან სოფლებში ინფრასტრუქტურის განვითარების კუთხით? ნახეთ ქრისტინა ასლამაზაშვილის სიუჟეტი. ეს სოფელი მშვენიერაში ერთადერთი ამბულატორია, სადაც ადგილობრივების სამედიცინო მომსახურებას იღებენ. ამ დროისთვის აქ პაციენტების მიღება არ ხდება და სამუშაო პროცესი შეჩერებულია. შენობას კაპიტალური რეაბილიტაცია უტარდება. სოფლის მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში ამბულატორიის შენობის სახურავი და კარფანჯრებიც მთლიანად იცვლება. მოწესრიგდება სველი წერტილები. დაფინანსდა სოფლის პროგრამით. მიმდინარეობს ახლა სარემონტო სამუშაოები და გამოიცვალოს კრიშა, შერემონტდება ფასადი, კარფანჯარა, შეგნის სველი წერტილები, რასაც ქვეყო, რა თქმა უნდა, ეს თანხა სოფლის პროგრამა სული იყო თანხა 51,000-მდე. რასაც ეყო მიდის მიმდინარეობს სამუშაოები. ამბულატორიაში არც დენი იყო იმ პერიოდისთვის, არც წყალი იყო, არ იყო სამუშაო პირობები, რომლებიც სჭირდება ექიმს, რომ იმუშაოს და მიიღოს პაციენტები, ამიტომ გადაწყვიტა სოფელმა, რომ გარემონტდეს და რა თქმა უნდა ეს არ არის ის საკმარისი თანხა, რომელიც მაგას სჭირდება, მაგრამ გარეთა ფასადის სახურავი და სველი წერტილები გაკეთდება. პროექტის ფარგლებში სოფლის რამდენიმე კილომეტრზე გზის მოხრეშვითი სამუშაოები სოფელ ვახტანგისშიც მიმდინარეობს. პროგრამის განხორციელება მოსახლეობის მოთხოვნის საფუძველზე ორი კვირის წინ დაიწყო. ადგილობრივები ამბობენ, რომ ადრე ამ ტერიტორიაზე წვიმიან ამინდში გადაადგილება თითქმის შეუძლებელი იყო. წლებია აქ ცხოვრობდა, ეს გზა ყოველთვის პრობლემებს ქმნიდა. წვიმიან ამინდში აქ გავლა თითქმის შეუძლებელი იყო. ბავშვებს სკოლაში სიარულიც უჭირდათ. მოსახლეობამ გადაწყვიტეთ, რომ სოფლის პროექტის ფარგლებში გამოყოფილი თანხა გზის რეაბილიტაციაზე დახარჯულიყო. სოფელში ამ გზის გარდა კიდევ რამდენიმე მონაკვეთი მოიხრეშა, რამდენიმე ათეული ლარი დაიხარჯა გზის მოხრეშვაზე. აღნიშნულ გზაზე ასფალტის საფარის დაგებისთვის ჯერჯერობით ვერ მოხერხდა თანხების მოძიება, თუმცა იმედი გვაქვს, რომ მომავალ წლებში ესეც გაკეთდება. სოფელს გამოიყო 59,000 ლარამდე თანხა 3,100 მოსახლეზე. ჩატარდა სოფლის მოსახლეობის კრება, სადაც გადაწყდა მოხრეშვის სამუშაოების ჩატარება. იმის გამო, რომ ეს ისეთი დასახლება და არის დასახლებები, სადაც საერთოდ არანაირი საშუალება არ იყო მიმოსვლის და ეს ერთადერთი გამოსავალი იყო, რომ მოსახლეობას, ესე იგი, გზა ელემენტარულად მოწესრიგებოდა.
ცენტრალური ბიუჯეტიდან გამოყოფილი თანხით მოსახლეობის გადაწყვეტილებით გზების რეაბილიტაცია სოფელ ჯანდარაშიც მიმდინარეობს. სოფლის პროექტის ფარგლებში ჯანდარის სასაფლაოც შემოიღობა. ადგილობრივების თქმით მოსახლეობა ამას წლების მანძილზე ითხოვდა. მოსახლეობის კრებაზე აღმოჩნდა, რომ სოფლის მოსახლეობის უმეტესობა სასაფლაოს ტერიტორიის შემოღობას ურდა. აქედან გამომდინარე გადაწყვეტილება მივიღეთ და პროექტის ფარგლებში გამოყოფილი ბიუჯეტით ამ კუთხით დაგვეხარჯა. სამუშაობი ცოტა ხნის წინ დაიწყო და მალე დასრულდება. გარკვეული ნაწილი უკვე შემოიღობა. Programis parglebshi sopel nagebis ritualebis saxsats reabilitatsia utardeba. Proektis mikhedvit am territoriaze 1000 adamianze gatvlili ritualebis saxli moetsqoba. გაგაცნობთ განცხადებას კომპანია Soccer Georgia Gazi გაცნობებთ, რომ გასადენზე დაგეგმილი სარემონტო საექსპლუატაციო სამუშაოების გამო მიმდინარე წლის 15 ივლისის 10 საათიდან 17 საათამდე სოფელ გამარჯობას გაზმომარაგება შეუწყდება. აბონენტებს ბუნებრივი გაზის მიწოდება სამუშაოების დასრულებისთანავე ეტაპობრივად აღუდგებათ. კომპანია Soccer Georgia Gazi ბოდიშს გეხდით დისკომფორტისთვის და აბონენტებს მოუწოდებს ბინებში დაკეტილ მდგომარეობაში იქონიონ არსებული გაზის ონკანები და დანადგარები უყურადღებოდ არ დატოვონ. დამატებით ინფორმაციისთვის დარეკეთ Soccer Georgia Gazis ცხელხაზზე 16-114. დღეს აბიტურიენტებმა ერთიანი ეროვნული გამოცდები ისტორიაში ორ სესიად ჩააბარეს. ტესტირების პროცესმა მშვიდ ვითარებაში ჩაიარა. უსაფრთხოების მიზნით სკოლის ტერიტორიაზე მობილიზებული იყო სასწრაფო, სახანძრო და საპატრულო პოლიციის ეკიპაჟები. გამოცდაზე აბიტურიენტების არ გამოცხადების გარდა სხვა ექსცესებს ადგილი არ ქონია. ხოლო აბიტურიენტებს მათემატიკის გამოცდის ჩაბარება მოუწევთ. ისტორიის გამოცდა მქონდა, საერთოდ არ გამჭირვები არაფერი, იმიტომ რომ ვემზადებოდი რეპეტიტორთან და ასე რომ წარმატებით ჩავაბარე. არ გამჭირვები არ იყო თლად ისეთ რთულები. და მაგრამ არც ადვილები არ იყო. ყველაზე მეტად რა ნაწილი გაგიჭირდა? ნაწილი? რა ვიცი, ალბათ უფრო კარიკატურების და პლაკატების დაწერა. მარნეულის მუნიციპალიტეტის დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში კრედიტ ოფიცრებისთვის ტრენინგი ჩატარდა. შეხვედრის ფარგლებში ბანკის თანამშრომლებმა ინფორმაცია სოფლის მეურნეობის დაკრედიტებაზე მიიღეს. ტრენერებმა დამსწრე საზოგადოებას აგრობიზნესთან, ტექნოლოგიებთან და სხვა მნიშვნელოვან საკითხებთან დაკავშირებით დეტალური ინფორმაცია მიაწოდეს. მსგავსი ტიპის სემინარები საქართველოს სხვა რეგიონებშიც ეტაპობრივად ჩატარდა. ტრენინგები არის აგრო დაკრედიტებაში. ვატარებთ ჩვენ კომერციული ბანკების აგრო დაკრედიტების განვითარებისთვის ვამზადებთ ოფიცრებს. საკმაოდ მობილიზებულია ხალხი, ტრენინგები წარმატებით მიდის. ქრონიკაში სპორტის სიახლის დროა. რუსთავმა ძალოსანმა გიორგი დოინჯაშვილმა 11-12 ივლისს მადრიდში გამართულ ევროპის ტურნირის უძლიერესი მამაკაცის ტიტული მოიპოვა. მონაწილეობა 8 ქვეყნიდან ჩასულმა სპორტსმენებმა მიიღეს. შეჯიბრი 100 კილოგრამ ცალი ხელით აწევაში, ტრეილერის გადაადგილებაში და ასევე 5 ტონიანი საბურავის გადატრიალებაში მიმდინარეობდა. ორთაბრძოლაში კი საუკეთესო შედეგი გიორგი დოინჯაშვილმა აჩვენა. სპორტსმენი არნოლდ კლასიკზე მიწვიეს, რომლის პირველი ტური 15 სექტემბერს მადრიდში, ხოლო მეორე ტური 15 ოქტომბერს ნიუ-ჯერსიში გაიმართება. ყოფილა ჩვენებს მოუგიათ, თვითონ შეჯიბრი მოუგიათ, მაგრამ ეს ტიტული არავის არ მოუპოვებია ჯერ, ამ პირველი ვარ ვინც მოუგიათ. გაგიჭირდა? გაჭირებით რო გითხრა, ძალიან კი, ძნელი იყო, იმიტომ ძალიან სერიოზული ხალხი გამოდიოდნენ, მაგრამ მე თვაც ბატონმა დავით რაზმაძემ ისეთი დატვირთვით და ისეთი იმით ემზადებოდით, რომ იმედი ქონდა. სოფლიოს უძლიერეს მამაკაც 10 ათეულში შესული, გამოგებული აქვს არაერთი საერთაშორისო ტურნირი და ეხლაც აგერესმენთან ჩამოვიდა, გამარჯვებული დაგებრუნდა, ჩემპიონი დაგებრუნდა და ძალიან გვეხარია ყველას. ქრონიკა პირდაპირ ეთერში ბრუნდება, გამოშვებას უცხოეთის სიახლეებით განვაგრძობთ. ირანმა და ექვსეულმა თეირანის წინააღმდეგ დაწესებული სანქციების გაუქმების სანაცვლოდ ირანის ბირთულ პროგრამაზე შეთანხმებას მიაღწიეს. საქმის კონკრეტული დეტალები ამ დროისთვის უცნობია, თუმცა ცნობილია, რომ შეთანხმების მიხედვით ირანის საკუთარ ობიექტებზე მონიტორინგის მიზნით გაეროს ბირთული იარაღის ინსპექტორებს შეუშვებს. გაეროს მიერ იარაღზე დაწესებული ემბარგო და სარაკეტო სანქციები ძალაში რჩება 5-8 წლის განმავლობაში.
საბერძნეთის თავდაცვის მინისტრის პანოს კამენოსის განცხადებით მხარს არ დაუჭერს ბრიუსელში საბერძნეთის თაობაზე მიღწეულ შეთანხმებას. ბრიუსელის შეთანხმებით ციპრასის ხელისუფლების სხვა წევრებიც უკმაყოფილოები არიან. საბერძნეთის პარლამენტმა ბრიუსელში მიღწეული შეთანხმების შედეგად მიღებული რეფორმების პაკეტის რატიფიცირება 4 შაბათამდე უნდა მოახდინოს, რაც გულისხმობს საპენსიო სისტემის გამარტივებას, შრომითი ბაზრის ლიბერალიზაციას, მაღაზიების სამუშაო საათების გაზრდას. ბრიუსელში მიღწეული შეთანხმების თანახმად ევროზონა თანახმა საბერძნეთს ახალი ფინანსური დახმარების პაკეტზე მოლაპარაკებები დაიწყოს, რომლის ოდენობაც 82-86 მილიარდი ევრო იქნება. ასევე შეექმნება სპეციალური ფონდი, რომელსაც საბერძნეთის ხელისუფლება მართავს და სადაც 50 მილიარდი ევროს ბერძნული აქტივები იქნება. ამ თანხის ნახევარი ბერძნული ბანკების რეკაპიტალიზაციისგან იქნება მიმართული. და კიდევ ერთხელ გაგაცნობთ განცხადებას, რომელიც კომპანია Sokar Georgia Gas-მა მოგვაწოდა. გაცნობებთ, რომ გასადენზე დაგეგმილი სარემონტო საექსპლუატაციო სამუშაოების გამო მიმდინარე წლის 15 ივლისის 10 საათიდან 17 საათამდე სოფელ გამარჯვებას გაზმომარაგება შეუწყდება. აბონენტებს ბუნებრივი გაზის მიწოდება სამუშაოების დასრულებისთანავე ეტაპობრივად აღუდგებათ. კომპანია Sokar Georgia Gas-ი ბოდიშს გიხდით დისკომფორტისთვის და აბონენტებს მოუწოდებს ბინებში დაკეტილ მდგომარეობაში იქონიონ არსებული გაზის ონკანები და დანადგარები უყურადღებოდ არ დატოვონ. დამატებითი ინფორმაციისთვის დარეკეთ Sokar Georgia Gas-ის ცხელ ხაზზე 16114. ახლა კი ამინდის პროგნოზი. არამდგრადი ამინდები მთელ საქართველოში 20 ივლისამდე შენარჩუნდება. 20 ივლისიდან კი სინოპტიკოსები ამინდის გაუმჯობესებას ვარაუდობენ. ხოლო დასავლეთ საქართველოს უმეტეს რეგიონში წვიმიანი ამინდებია ნავარაუდები. ცვალებადი ღრუბლიანობა იქნება ჩვენს ქალაქშიც, თუმცა დღე უნალექოდ ჩაივლის. რაც შეხება წალკას, დღისით 22 ღამით 11 გრადუსზე სითბო, თეთრი წყარო ჩაერი დღისით 24, ხოლო ღამით 15 გრადუსამდე გათბება. დმანისში დღისით 22 ღამით 11. ვოლნიში ნავარაუდებია, დღისით 27 ღამით 17 გრადუსზე სითბო, მარნეულში დღისით 29 ღამით 19. თბილისში დღისით 28, ხოლო ღამით 19-ია ნავარაუდები, გარდამაში ჰაერი დღისით 30, ხოლო ღამით 20 გრადუსამდე გათბება. რუსთავში დღისით ასევე 30 ღამით პლუს 20 გრადუსზე სითბო. ასე იყო დღის მთავარ თემები და ქრონიკა. ცხრის ნახევარზე სტუდიაში თქვენთვის ნინო კაპანაძე მუშაობდა. მშვიდობიან ღამის გისურვებთ და ხვალამდე გემშვიდობებით.